ქრისტე აღდგა მკვდრეთით. სიკვდილითა სიკვდილისა ამკურნაველი და საფლავები შინადა ცხოვრების მიმნიჭებელი. ქრისტე აღდგა მკვდრეთით. სიკვდილითა სიკვდილისა ამკურნაველი და საფლავები შინადა ცხოვრების მიმნიჭებელი. ქრისტე აღდგა მკვდრეთით. სიკვდილითა სიკვდილისა ამკურნაველი და საფლავები შინადა ცხოვრების მიმნიჭებელი. მრავალდება ქრისტეს მიერ. ქრისტე შეგვიმოსიეს. ჰალელუია. მრავალდება ქრისტეს მიერ. ქრისტე შეგვიმოსიეს. ჰალელუია. მრავალდება ქრისტეს მიერ. ქრისტე შეგვიმოსიეს. აბა თქვენ თქვენ ადგილებზე როგორც დაგაყენეთ. ეშტე ადრე ახლებით ბავშვებს ეს კასრი სავსე იყო? ეს კასრი სავსე იყო. აბა ეხლა ყურადღებით იყავით ყველანი და შებრუნდით ყველანი იქით. პირი დასავლეთისაკენ, რასაც ვიტყვი ყველამ ხომაღლა გაიმეორეთ. ყველამ ხომაღლა მეთქვათ. განვეშორები ეს მაგისაკენ და ყოველთა საქმეთა მისაკენ და ყოველთა მსახურთა მისაკენ და ყოველთა ანგელოზთა მისაკენ და ყოველთა სიმბიძეთა მისაკენ. ყველამ ხმამაღლა ვთქვი განვეშორები. განვეშორები ეს მაგისაკენ და ყოველთა საქმეთა მისაკენ და ყოველთა მსახურთა მისაკენ და ყოველთა ანგელოზთა მისაკენ და ყოველთა სიმბიძეთა მისაკენ. ვთქვი განვეშორები. განვეშორები ეს მაგისაკენ და ყოველთა საქმეთა მისაკენ. შეფერე და შენერწყვე მას. ოიცა. ვიც ამჯერ თუ ეშმაკს. თუ ეშმაკს. თუ ეშმაკს. შეუდგებით ქრისტესა, უნდა თქვა, შეუდგებით ქრისტესა. შეუდგებით ქრისტესა. შეუდგებით ქრისტესა. შეუდგებით ქრისტესა. დაგრწამს იგი, უნდა თქვა, რწამს იგი. ვით არ წამეუფე. და ღმერთი. მამა ყოვლისა შეუდგებით ქრისტესა. შეუდგებით ქრისტესა. შეუდგებით ქრისტესა. შედგომილ ხარ რა, უნდა თქვა, შედგომილ ვარ. შედგომილ ხარ რა. და ძესა. და წმინდასა სულსა. სამებასა ერთ არსებასა. და განუყოფელსა. ურთეულ არს ღმერთი, რომელსაც ცხოვრება და მეცნიერებასა ჭეშმარიტა ისასამუშავე. ად და მარადის და უკურის უკურის სამჯან, უქმის სამებარ სულს, უყალო შეგვიწვევს, რომელმან დილს ყავ. ონანი და მხევალ ესე შენ. მეუფე უფალო გვეჩვენო მოწერე თქვენ ეხლა დაждდებით პირობა. აი რომ თქვით რომ შეუდგებით ქრისტესა, ესე უნდა შეუდგეთ მართლა. თქვით კი არა, მარტო საქმით. საქმით რას ნიშნავს ქრისტესთვის შედგომა? უნდა განაგდოთ სადან და შეუდგეთ ქრისტეს და უნდა ესე იგი თაყვანისცეთ მას. ესე იგი უნდა შეინახოთ მართლა ოთხშაბათს და პარასკევს. ყოველ დილას და ყოველ საღამოს უნდა წაიკითხოთ ლოცვა. და როგორც კი საშუალება მოგეცემათ, უნდა თქვათ აღსარება და უნდა მიიღოთ წმინდა ზიარება. ეს არის უპირველესი ქრისტიანული მოვალეობები. და გარდა ამისა, თქვენ ეხლა, როდესაც წინათლებით გეპატიებათ ყველა ცოდვა, რაც აქამდე ჩაგიდენიათ. წყალში ჩაფლა, ეხლა წყალში რო დაგასხამ თავზე, ეს სიმბოლურად ნიშნავს სიკვდილს ამქვეყნიური ცხოვრებისათვის და დაბადებას სასუფეველისათვის. როდესაც ადამიანი ინათლება, იგი იბადება სულიერად და თითოეულ თქვენთაგანს, როგორც კი ეს წყალი გადაგევლებათ და მირონს გაცხებთ, მაშინვე ღმერთი თქვენ დაგუდგენთ მფარველ ანგელოზს, რომელიც სულთან გეყოლებათ. რომელიც სულთან გაგყვებათ, მაგრამ როდესაც თქვენ მოინათლებით ამის შემდეგ, თუ ჩვეულებრივი ცხოვრება გააგრძელებთ, როგორც აქამდე, ესე იგი აი არ უწევდით აი ამ ღვთის კანონს არასრულებით, მაშინ აუცილებლად ეს უარეს ცოდვაში ამინ. ამინ. ამისათა ამინ. ამინ. ასულისა წინისათა ამინ. ამინ. მოდი გიორგი. მომიყვანე, არა, არა, გეთქვი ხარ? შემხედე, ზედა მოწედი მონჭური. თქვენ მომაწოდეთ ხოლმე, აი აქ დადებით, ჩემ დადებით და თქვენ ჯობია ანდრია, მოდით, გასწორდი? ბეჭედი მონჭური. აქეთ იქ ცოტა ჩემს ხომ დადებით და ხო უყურებ სადაც. მოდი აქ, მოდი. შემდეგი სამი მოთხრა. ამინ. თამარი სახელთა მამისათა. დადისათა. ამინ. ქევალი ეს ერთისა თამარი სახელითა მამისათა. დადისათა. ამინ. ასულისათა ამინ. ადმისათა მამისათა. ამინ. დადისათა ამინ. ასულისათა ამინ. ტრისტანს რავე დაარქვით სახელი? არ ყოფილა ჩემთან საერთოდ. ზეთი გაცხრე შენ? ზეთი აცხრე სახელი? ზეთი არ უცხია თუ უცხია? შუძე იყო მოდი. ხადი. შემდეგი სამი მომიწყავთ. დაიწყეთ უკან, დაიწყეთ. აი სადაც ამისათა ამინ. დასულისათა ამინ. ამინ. აი ეს ჩაახსხით ამაში ბიჭებო რა, მოგვეყვარეთ. აი ეს ამაში ჩაახსხით და ეს გაავსეთ. ჩქარა, იმიტომ რომ არ გვეყოფა. გიორგი, ქოქნოსკენ. აი მაგას გაფადე. ამიცადე უნდა ამიცადე. შემდეგი სამი. ძალიან სწრაფად მამა ანდრია, მერე ვაწყობ. თქვენ ჩაიყვანეთ. მოდი. ადაგეთ. ა? ლიზას რა დაარქვი? ელიზაბეტი. არა, იცი, ეს დრება ესე და საშუალო და სხვა ძაფი გაუკეთეს. არ გამოძრავ, ხო? ნიკოლოზ. იულონი, გაჩერდით მონასტრისა იულონი, სახელითა მამისათა, ამინ. მოდი მამი. ქონკოლიც მოდი. ამინ. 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 რაოდენთა ქრისტეს მიერ ჩემ დავისამეშინოდეს. უფალი შესავედრებელ არ ცხოვრებისა ჩემისა, ვისგან შევძრწუნდე. უფალი ნათელ ჩემდა და მაცხოვარ ჩემდა. ქრისტოს მიერ სიკვდილისა მისისა მიმართ ნათელ ვიღე და თანა დავეპლენით მას ნათლის ღებითა მით სიკვდილისა მისისათა. რამე თუ ვითარცა იგი ქრისტე აღდგა მტრეთით, დიდებით მამისათა ეგრეცა ჩვენ განახლებითა ცხოვრებისათა ვიდოდეთ. რამე თუ უკეთ თუ თანანერ გვექმნეთ გავსებას ამას სიკვდილისა მისისასა, ეგრეცა აღდგომას ამას მისა ვიყვნეთ. ესე უწყით რამე თუ ძველი იგი კაცი ჩვენი მის თანა ჯვარს ეცვა, რათა განკარდეს ხორცი იგი ცოდვისა რათა არ გარამონებდეთ ჩვენ ცოდვასა. რამე თუ რომელი იგი მოკვდა განმართლებულ არ ცოდვისაგან, უკეთ თუ მოკვდეთ ქრისტეს თანაგდამს, რამე თუ მისთანაც ავსხონდეთ, ესე უწყით რამე თუ ქრისტე აღდგა მტრეთით. დაწმინდა სასულსა. დაწმინდა სასულსა. ათ და მარადი. ათ და მარადი. საუკუნითი უკუნისამდე ამინ. საუკუნითი უკუნისამდე ამინ. კიდევ ერთხელ დიდება მამასა. დიდება მამასა. და ძესა. და ძესა. დაწმინდა სასულსა. დაწმინდა სასულსა. ათ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ათ და მარადის და უკუნისამდე ამინ. გილოცავთ დღევანდელ ნათლობას. გილოცავთ კოდორის ხეობაში, ალის ხეობაში. თაებრივი ცეცხლის ჩამოსვლას და აი ამ ცეცხლს გაენათებიოს ჩვენთვის გზა ჭეშმარიტებისა და განეწმინდოს თავისი ძალით, თავისი შემუსვლელი ძალით ყოველგვარი უწმინდურება, ყოველგვარი ბოროტება. აქეთ გამოვიდა. ცხოვრების წიგნი. ეს არის წიგნი, რომელშიაც მოთხრობილია იესო ქრისტეს შობის, მისი მოღვაწეობის, მისი ჯვარცმისა და აღდგომის ისტორია. ანუ ქრისტეს ცხოვრება. ამ წიგნებს ჩვენ გადავცემთ ბატონ რევას, ყველა ოჯახისათვის თითო წიგნი იქნება და ბატონ რევაზი დაგირიგებს მერე. აქ ყველა ხომ არ არის ეხლა დღეს შეკრებილი მოსახლეობა, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ისე რომ არ გამოგრჩეს, რომ ნაწილს არ მივცეთ. ბატონ რევას გადავცემთ, რამდენი კომლია ამ ოჯახ ამ სოფელში? აი რამდენი კომლიც არის, იმდენს ბატონ რევას დავუტოვებ და გადავცემთ, ესე იგი. რის ტიახ დგა? გაიხარეთ, იცოცხლეთ და კიდევ ერთხელ ღმერთმა დალოცო თქვენი ვაჟკაცობისა. თქვენი აქ ყოფნა კოდორის ხეობის გმირობა, ეს არის სიამაყე საქართველოსი, რომ ჩვენ მთლიანად არ დავთმეთ აფხაზეთი და ეს ნიშანია, რომ ჩვენ აფხაზეთს არასოდეს არ დავთმეთ და მალე დაუბრუნებულიყავთ. ამინ. ამინ. ბავშვებო, კალახში არ ჩადივარ. აი ბავშვები ვისია გამოართვით უფროსი. იქ მე უკვე წიგნი ხო გაქვთ თქვენ? გარდა მშვიდობისა და ცხოვრებისათვის სულთა ჩვენთა საუფლისა მიმართვილოცო. თივდაცულისა, ერისა ჩვენისა, მთავრობისა და მთავრობისა მისასა მიმართვილოცო. მიმართვილოცოთ. რათა მოენიჭოს ამა და ჩვენცა ყოველნი საცხოვრებელნი თხოვანი უფლისა მიმართვილოცოთ. სნად ჩვენ და ყოვლისაგან ჭირისა, რისხვისა და იწროებისა უფლისა მიმართვილოცოთ. ერთისა ნონა სახელითა მამისათა დადისათა დაწმიდისა სულისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. აი წინდვის ხევალი ეს ეხთისა ნონა და მონა ეს ეხთისა გოდერძი სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმიდისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. აი წინდვის მონა ეს და სულისა წმიდისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. აი წინდვის ხევალი ეს ეხთისა თამარი და მონა ეს ეხთისა თომა სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმიდისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ხევალი ეს ეხთისა ნონა სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმიდისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. შენ თუ თავზე ესე გაისწორე, რომ კარგად ქონდეს, არ შემოგინდეს. თუ ხელით შეიძლება მოკლედ მარცხენაში დაიჭიროს ალბათ და ეს ხელი გაისწორე. გვირგვინოსან იქნები ხევალი ეს ეხთისა ნონა და მონა ეს ეხთისა გოდერძი სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმიდისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. გვირგვინოსან იქნები ღმრთისა და ხევალი ეს ღმრთისა თამარი სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმიდისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. გვირგვინოსან იქნები ხევალი ეს ღმრთისა თამარი და მონა ეს ეხთისა თომა სახელითა მამისათა დაძისათა და წმიდისა სულისათა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, რომელმა დიდებითა და პატივითა უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმა დიდებითა ცხოვრებაში გთხოვა შენ და მიეცმას და გდავს ამისა გვირგვინი. სიბრძნე. ეფესელთა მიმართების ტოლე წმინდისა პავლე მოციქულისა საკითხავი. მოხედე. მანო მადლობდეთ ყოვლადვე ყოველთათვის სახელითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და ღმერთსა და ვეღარ შეეძლო სიტყვის მიცემა, როგორც უღონო ვარ ყოველივესა სიტყვის მიცემას, გარნა შედრებას ამას. მოინათლა ეს. ის საღამოს მოუნათლოთ საღამოს. იგი გოგონა იყო, ეგ ეს ბიჭი? ხო. ბატონია. მე რა ქვია სახელი? გიცვალი მე ერთხელ. მითხარი რა? აღნიშნო. ესე იგი ეს კვირის წესი, ესე იგი თავიდან რა ვთქვით, მართვის წესი, ლოცვის წესი და კვირის, ესე იგი უგმობის წესი. აი ეს არის სამი, რაც აუცილებლად უნდა გააკეთოს პირად, ესე იგი პირად ცხოვრებაში ადამიანმა. გარდა ამისა, უკვე არის კიდევ ერთი აუცილებელი მოვალეობა, აი რაც თქვენ ნაკლობის შემდეგ, ესე იგი დაგიკისრებათ ყველას. ეხლა აი მე ვეცდები რომ აგიხსნათ რაში მდგომარეობს ეს. როდესაც ადამიანი ინათლება, ღმერთი აი ამ ადამიანს ყველაფერს პატიობს, რაც მანამდე ჩაუდენია ცუდი. აი რაც შეცდომა დაუშვია, რაც ნაკლი აქვს, აი ყველაფერს, აი წყლიდან ამოდიხარ, აი როგორც ბავშვი, როგორც ანგელოზი, წყლიდან ისე ამოდიხარ. სუფთა. და ამის შემდეგ უკვე რომ სოდავ ადამიანი, აი მერე უკვე ეს თავიდან მოგეკითხება ყველაფერი. ესე იგი ნაკლობაში, რაც ნაკლობამ ჩაგიდინე გეპატიება და აი ამის შემდეგ უკვე თუ აღარ ჩაიდნენ ცოდვას, მაშინ საერთოდ ესე იგი როგორც ანგელოზი ისე იქნება. მაგრამ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ცოდვა არ ჩაუდენია და რომელიც ცოდვას არ ჩაიდენს. ცოდვა ახლა მაინდამაინც არ არის, რომ კაცი მოკლა ან რაღაც საშინელება თქვა ციბილწე გააკეთო, არამედ ცოდვა არის აი თქვა ესე იგი თავშეუკავებლობა რაღაცა, შეცდომა თქვა, რაღაც ხასიათის რაღაც უნდა მივიდეს ეკლესიაში მღვდელთან და მღვდლის თანდასწრებით უნდა აღიაროს, რომ თქვას, აი ეს მომივიდა, ეს მომივიდა, ეს მომივიდა. აი ამის გამო მარტო, არაფრის სხვა რამის გამო, იმის გამო რომ ღმერთი ადამიანს, ესე იგი ადამიანი ღმერთის წინაშე აღიარებს მოძღვართან, ამის გამო ღმერთი პატიობს ადამიანს ამ ცოდებს, ოღონდ რა თქმა უნდა მოძღვარი გაგესაუბრება, რა თქმა უნდა მოძღვარი გამოკითხავს მიზეზებს, რატომ ჩაიდინე და შესაბამისად ან რაღაც დავალებას მოგცემ, ან რაღაც პატარა საჯდელს დაგადებს, ვთქვათ, რაღაც ლოცვას დაგინიშნავს, ან რაღაც ისე რომ ღმერთმა აი გამოგაბატიოს ეს. და იმის შემდეგ რაც აღსარებას იტყვი, შენ უკვე ესე იგი წინასწარ თუ მოემზადები, უკვე უფლება გეძლევა რომ აი ეს მადლი, რომელიც შენ ნაკლობაში მიიღე, აი რომ დაიბადე თავიდან, აი ეს განაახო. ეს არის იესო ქრისტეს სისხლის და ხორცის მიღება. ესე იგი ეს არის რომ შენ სხეულში შემოვიდეს ქრისტეს სისხლი და ქრისტეს ხორცი. ეხლა ეს როგორ ხდება? ეს ხდება ეკლესიაში წირვაზე, ყური და ღვინო შეიწირება მსხვერპლად, აქ არ მოწიოთ ცოტა ხანი. ამება ესე იგი. და რა, ჩვენ ვამბობთ რომ ღმერთი არის ერთი, მაგრამ თან ვამბობთ რომ არის სამი. მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სულიწმინდა ღმერთი. ახლა როგორ შეიძლება რომ ღმერთი თან სამი იყოს, თან ერთი იყოს? ამას ახლა ადამიანი გონებით ვერასოდეს ვერ ჩაწვდება. იმიტომ რომ ჩვენ ისე ვამბობთ რომ ღმერთი არის არსით ერთი და ბუნებით, ესე იგი, აი პირით განყოფილი. პირით სამი და არსით ერთი. და აი ამის გასაგებად ჩვენ ესე იგი აი წმინდა მამები გვაძლევენ ესეთ მაგალითს, რომელიც ძალიან უხეშად, მაგრამ მაინც დაახლოებით აღწერს აი ამ მდგომარეობას. ამის მაგალითი არის მზე. აი მზე არის ერთი. მაგრამ მზე შედგება თავისი აი ბირთვისაგან, აი ვისკოსისგან, მზე შედგება სინათლისგან, რომელიც აქედან გამოდის და მზე შედგება სითბოსაგან, რომელიც გამოსხივდება. ესე იგი, ერთმანეთისაგან ამას ვერაფრით ვერ გავყავ. სინათლეს, სითბოს და აი თვითონ ბირთვს ვერ გამოყოფ, მაგრამ სამივე სხვადასხვაა. სინათლე სხვა არის, სითბო სხვა არის და ესე იგი ის თვითონ ბირთვი, რომელიც გამოასხივებს სხვა. აი ბირთვი არის მამა ღმერთის სიმბოლო, სინათლე არის იესო ქრისტე და სითბო არის სულიწმინდა, რომელიც ყოველივეს ახორციელებს. აი რაღაც დაახლოებით ესეთ შედარებაა. მეორენაირი შედარებაც არის კიდევ, აი დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ. ერთხელ ესე იგი ერთ-ერთი ესეთი მწვალებლობა არსებობდა სხვათა შორის ეხლაც დადიან ისინი. აი ეს იეხოველები და იძახიან რომ ქრისტე ღმერთი არ არის. და ესე იგი რას ამბობენ ამით, რომ ღმერთი ერთია და ქრისტე არ არის ღმერთი და აი ესეთი დაახლოებით ასეთ რაღაც ეუბნებოდა და ერთი წმინდანმა საოცარი სასწაული მოახდინა. აიღო თიხის ფიალა, რომელშიც გამომწვარი თიხისა წითელი და აი უყურეთო ამას. აი როგორ არ გისმითო, როგორ შეიძლებაო რომ ღმერთი სამი იყოს თან ერთიო. აი შეხედეთ რომ მოუჭირა უცებ ხელი ამას. და მოხდა სასწაული. ესე იგი რომ მოუჭირა ხელი, ცეცხლი ზევით ავიდა. წყალი ჩამოიღვარა და ხელში დარჩა მიწა. ესე იგი, ნახეთ რა არის თიხა, როგორ არის გამომწვარი თიხა. ცეცხლიც არის იმაში, წყალიც არის და მიწაც არის. ეს სამი თან ესეც ბერძნები არიან და ბერძნები ხო იცით როგორ ამბობდნენ რომ სამყარო ოთხი სარტყლისგან შედგება. წყალის, ჰაერის, მიწის და ცეცხლისა. ხო და აი სამი საწყისი ერთად იყო ამაში. და თან ის გაერთიანებული იყო და აი ამან ანახა, რომ აი სამივე ერთად არის, მაგრამ თან არასოდეს ცეცხლი და წყალი ერთმანეთს არ შეერევა და არც მიწა. აი ესეთი მაგალითი მოვუხანე. აი ესე არის, აი ეს პიროვნულად შეურევნელია, განუყოლყოფილია, მაგრამ არსით ერთი, ღმერთი ერთი არის და ეს. აი ეს მაგალითად რაც შეეხება თვითონ ღმერთს. მეორე მაგალითად რაც აუცილებლად ეს არის დოგმატი ყოვლადწმიდა სამების შესახებ. ეს არის აი ჩვენი რწმენის ერთ-ერთი საფუძველი, რომ ჩვენ ღმერთი თან სამია თან ერთი. მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის იესო ქრისტეს ორი ბუნება. რომ იესო ქრისტე არის ღმერთი და არის კაცი. ერთდროულად ღმერთიც არის და ადამიანიც არის. ამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი საიდუმლოება სამყაროს გამოხსნისა ცოდვისა და. აი ნახეთ რა საინტერესო, აი მე გაგანახებთ ამის მნიშვნელობას. ესე იგი, ღმერთმა ხომ შექმნა ადამიანი. პირველი ადამიანი იყო ადამი, ხო? თქვენ დღეს ეხლა იბადებით. ეს არის მეორედ დაბადება. თქვენ დღეს დაიბადებით და თქვენ იქნებით მოქალაქეები, ესე იგი ზეციური სახელმწიფოს მოქალაქეები იქნებით და ჩვენი მეფე არის იესო ქრისტე. და აი ამის მოქალაქეობა უნდა მიიღოთ ეხლა და აი ეს დიდი რიტუალია, დიდი საიდუმლოებაა და მე მინდა რომ თქვენ დიდის მოწიწებით, დიდის წმენით აი განეწყოთ აი ამის მიღების წინ. მაგრამ ვაშკაცო. და წერტილი დაგვისვათ. დავიწყოთ. სიკვდილითა სიკვდილისა დამგუნველი და საფლავების შინადა ცხოვრების მიმნიჭებელი ქრისტე აღგამკრეთი სიკვდილითა სიკვდილისა დამგუნველი და საფლავების შინადა ცხოვრების მიმნიჭებელი უმალო შეგვიძვალეს. უმალო შეგვიძვალეს. რათა დაცულ იქნას ესე შემკული ნათლისღებისა მიერ და დაემტკიცოს ბეჭედი სული საწმენდისა უბიძო და შეუგინებელად დღეს ამას საშინოცა ქრისტეს ღვთისა ჩვენისა საუფლისა მიმართვილოცო. უმალო შეგვიძვალეს. არა, ცივი უნდა იყოს. ვაიმე, რა საყვარელია. ათელიგებს მონაღვთისა იოანე სახელითა მამისათა ამინ. ამინ. დაძისათა ამინ. ამინ. ასული საწმინდისათა ამინ. ამინ. ადამ არადის და უყუნითი უყუნისამდე. ამინ. ესე გადაიფინე პესაკოცი. გავუსწორეთ კარგად გადაუსწორეთ. აი ეს. აი ეს. იოანე ეს არის ჩაგიფინეთ კარგად. ესე და აი ეს. ასე. არაფერი არ მოვა, არაფერი, არაფერი. ნუ გეშინიათ, არაფერი არ მოვა. სულ აი რამოდენიმე დღის ბავშვებს მამისათა ამინ. არ შეეხო. დასტური საწმენდისათა ამინ. აცდამარადის და უყუნითი უყუნისამდე. მეორე ხელი აბა მანახე მეორე ხელი. ყოჩა. და მამისათა ამინ. დაძისათა ამინ. დასტური საწმენდისათა ამინ. აცდამარადის სახელითა მამისათა ამინ. დაძისათა არა მე არა. დაძისათა ამინ, დასულისა წმიდისათა ამინ, აცდამარაძის და უკუნისი ამინ. აბა ვინ არის? ხო, შემდეგ. მოდი აბა. ეს შეგიძლია გახადეს რა. შარვალი? სახელი? ნატასია ხევანი ესა ეკატერინე სახელი. სახელითა მამისათა ამინ დადისათა ამინ დასვენდე, კი არ გეგონები. მარტო უნდა დასვენდე. ეს კამარი დამავიწყე. ეს რა შვებით ახლა არ შეიცოთ, მოდით ახლა, მოდით. ამოვლებული ხო არის? მერე ძაფები შეიძლება შეცვალოთ. ოპა, მე მქვე იჯრის წერა ხო გასწავლეს, აბა გადაიწერეთ ჯვარი. მერე ოჩ. ა, შენ ეკატერინე მადლობა. გაიზრდები მეორე წმინდა ეკატერინე. აბა შენ გადაიწერე. სარი, მოსახელია? კანაკი ხო არა შენ? კი. ჯვარია თუ დაუჭერს უკვე სამჯერ ამოვაკიდე მიწაზე. მე გიორგი? მისი ძმა მონათლეს დღეს და შეგე. რამოდენთა ქრისტეს მიერ დათელგვიღებიე ზაქრისტე შეგვივოსიე ალილუია რამოდენთა ქრისტეს მიერ დათელგვიღებიე ეს არ გადამგვირა. მიგოს მიხარია. ცოტა გაეცი, და მერე ჩამა. მერე მე ჩამახვიდე ცნობიერება. იმ თემაზეც ნუ ვისაუბრობ, რამაც ვფიქრობ. მასაც იწევს? ნუტრია. ჩქა. გადაღებულია ყველაფერი. რატომ იცომ? დოლარი ხო იცი რა არ გახლავს? ის რაც ლარამდე იყო. რა შე? რას იღებ კაცი? ის რაც ლარამდე იყო მოქცევაში. გული მთხოვს რა. წავიდე. მეუქე, წყალი აქ გადავყაროთ? უნდა გადავყაროთ. აქა? არა, ვენახის დრო შეიძლება რა. წავიდე. აი იქ უნდა გადავიყო. იქ მე ვაპირებ. მაშინ გასაღები იქნება ხო? მე წავიღო? რა წავიღოთ? წავცეთ ხოლმე. მაშინ წყალი, კი, უსუფი, წყალი, უსუფი. დიპლომატი. ეს ის ვიმოგო პატარა ესე ვახშავ. ერთი ბოთლი ღვინო. ვა. ვა, ერთი გვაქვს. ედელი. ჩემი მოსოფლო. ესე არის. ახლა ხაშია. სწორი, რა საჭიროა? შეიძლება ორი ბოთლი. არა, ნუ რატო გევნია? არ გითქვი წყალი ითი წავიდა. აი ამას დავამატებ. ბოთლი წავიდა ნაგუთი. გული მე და გიმეწვება. ჯერ 10 ჯერ უფრო მეტად მე. დავინახე. თან სიცხე იყო მე. თქვენ საიდან უნდა ჩემი წამოიღე ჩემი. 203. 203. მე კი არა და საკმარელი ყველაფერი გაქვს ხო? ხო, მე ახლა წავუვიღებ მარტო ამას. 203. შესამოსას დავტოვებ ახლა რა. მამაო, ერთი წარმები ათამაშე. არის. კიდე ერთხელ? კი, ხარ უნდა და გარეთ ყოლოში რაღაც. ურხეულარც მერთი ჩვენი ყოვლადვე აცდამარადით და უკუნითი უკუნისამდე. ქრისტე აღგამგრეთი სიკვდილი და სიკვდილისა დამძგუნველი გასაფლავები შინა და ცხოვრების მივნიჭებელი. ქრისტე აღგამგრეთი სიკვდილი და სიკვდილისა დამძგუნველი გასაფლავები შინა და